თქვენმა რაც წაინოთ იყავ ქალბატონ ეს. ცა ბიჭო! ნელა ხო რა ვიცი? ცა ბიჭო! არ ვიცი ახლა რას უნდა კაცო შენა. დაბრძანდით. არ ვიცი რას ხუთგუნ. აი ეხლა შენ ნუ მე მებლატავები ახ დამიჯექი რა. მოგესალმებით. გამარჯობა ქალბატონო, მე დაო. მოდი, რიგ-რიგობით გამობრძანდით, მობრძანდით აბა თქვენ. მე? ესეა სწორი რიგი? ნუ ერთ-ერთი უნდა გამოვიდეს და. მიდი ძვირგაც, მიდი! ესე იგი, თქვენი სახელი და გვარი მითხარით? ლახო მგელო ბიჭიკაშვილი. ვახო ბიჭიკაშვილი. გელო. ვახო, რა გაწუხებთ? რამე გაწუხებთ ისე? ნერვები მაწუხებს ჩიტო რა. ნერვები? აჰა. მოდით აბა შეგამოწმებთ. ე. მოადუნეთ ფეხი. ე, რა შვები დო? კალგოტას თვალი არ წაუვიდეს. აი, ძალიან დიდი დოზით, მაგრამ კალგოტას თვალი არ წაუვიდეს. რა. მცირედი ნერვოზი აღინიშნება და რამე კიდე თუ გაწუხებთ ისე აი რა უნდა სუსტათა ვარ რა. სუსტად ვარ, ანუ აი რაღაცეები მოდი აბა ფილტვებზეც გაგსინჯავთ. ფილტვებზე? მაისური აიწიეთ. ესე აქედან? დიახ. მომიბრუნდით და აიწიეთ. მიდი რა გერიდება ბიჭო რა იყო? აა ისმის რამე? არა, ისე რო გითხრათ ეხლა რომ რამე ისეთია, არაფერი არ ეტყობა, უბრალოდ ალბათ ცოტა გაციებული ხართ და გადარჩება ექიმო? და მსუბუქი რა მჭირს? მსუბუქი რა? მსუბუქი, მსუბუქი. მსუბუქად ხართ უბრალოდ გაციებული, მეტი არაფერი. დაბრძანდით. რა ვიცი,.